შუადღე მშვიდობის. დღეს 13. ნინო, ნელი, მშვიდობისა. მუშაობთ თქვენთვის ეს შუადღეა ეკრანებზე. მადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხართ. დღეს 13 აპრილია. 13 აპრილია და ჩვენთან არის ერთი სპეციალური სტუმარი, შეიძლება ასე ვთქვათ, მხარდამჭერი ბერი ანდრიას ფონდის, ჩვენი პატრონელი ცნობილი ბერდია კოტობიდე ტელეწამყვანი და ყველა იცნობს ჩვენს ეკრანებზე ბერდიას. დღეიდან იწყება აქცია ყოველი თვის 13-ში მოგვიწოდებს ფონდი ჩავრიცხოთ თითო ლარი ფონდის ანგარიშზე იმისთვის რომ მხარი დავუჭიროთ მის საქმიანობას, ანუ სოლიდური სიმსივნით დაავადებული 18 წლამდე ბავშვების მკურნალობას მხარდაჭერას. ბერდია, როგორც ამ ფონდის მხარდამჭერი, ბათუმში აქტიური, უფრო დეტალურად გვეტყვის ამ ყველაფრის შესახებ და ფონდის საქმიანობის შესახებ. დიდი სიამოვნებით, მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები ასევე მაყურებელს. იცით დავიწყოთ თავიდან. რამდენიმე წლის წინ ჩემთან სამსახურში მოვიდა ორი ჩემი მეგობარი. თამთა კურცხალია და თამუნა ვასაძე და ამ გოგონებმა მითხრეს რომ ბათუმი კერძოდ ზოგადად აჭარა იქნებოდა მასპინძელი ბერი ანდრიას ფონდის შვილობილთან. ზოგადად ბერი ანდრია და ერისკაცობაში ნუგზარ მილორავა ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის არის ძალიან ახლობელი, ვინაიდან ჩემი ბიძაშვილი ელენე და ბერი ანდრია ერთად გადიოდნენ რეაბილიტაციის კურსს ონკოლოგიურში. ნუ რა თქმა უნდა, მე ჩემი შესაძლებლობებით მაქსიმალურად გვერდი დავუდექი ამ გოგონებს და მინდა ასევე აღვნიშნო და აქვე მადლობა გადავუხადო, მათ არ უყვართ ხოლმე ეს კამერებთან პოზირება, ძალიან მორიდებულები არიან, მაგრამ მადლობა მინდა გადავუხადო თამთას და თამუნას, იმიტომ რომ ისინი არაერთი წელი ყოველდღიურ რეჟიმში ბათუმში შემოივლიდნენ ფეხით ხოლმე სხვადასხვა ობიექტებს და თხოვდნენ მათ საკუთარი მოღვაწეობის სფეროდან გამომდინარე უბრალოდ ემასპინძლად ფონდის ბავშვებისთვის. ნუ საბედნიერო ძალიან ბევრი კომპანია გვერდით დაგვიდგა, ძალიან ბევრი კომპანია, ახლაც მადლობას ვეუბნები თითოეულ მათგანს, თუმცა უნდა აღინიშნოს იყვნენ ისეთებიც, რომლებიც პირდაპირ თუ არა ირიბად მაინც უარით გვისტუმრებდნენ უკრან. მაგრამ არა უშავს. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენს ქალაქში აღმოჩნდა ძალიან ბევრი კეთილი ნება გამოხატა ძალიან ბევრმა კომპანიამ, ძალიან ბევრმა ადამიანმა, ასევე სახელმწიფო სტრუქტურებმაც, კერძო სექტორმაც და დღეს უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ სიამაყეთ ვამბობ ნამდვილად, რომ ბათუმმა ყოველ ჯერზე ღირსეულად უმასპინძლა ბერი ანდრიას ფონდის ბავშვებს. ამიტომაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მათ. და რაც შეეხება დღეს, რაც აქცია იწყება, უბრალოდ მოგეხსენებათ პანდემიის გამო ამ 2 წლის განმავლობაში ფონდმა ვერანაირი აქციას ორგანიზება ვერ მოახერხა ბავშვები მშობლებთან ერთად და ფონდის ხელმძღვანელობასთან ერთად არიან იზოლირებულნი ცალკე სახლში მაქსიმალურად დისტანცირებული საზოგადოებისგან. მადლობა ღმერთს ისევ კიდევ მადლობა იმ კომპანიებს არ ჩამოვთვლი შეგნებულად, რომლებიც მზრუნველობას არ აკლებენ ამ პატარებს, თუმცა მაინც საჭიროა არსებობისთვის იმისათვის რომ ფონდმა გააგრძელოს მოღვაწეობა და რომ დაამცრულოს თუნდაც ის პროექტები, რომელიც მათ ჩაფიქრებული აქვთ, ეს იქნება კერძო სახლის მშენებლობა, სადაც ექნებათ საშუალება რეგიონებიდან ჩასულ ონკოლოგიური სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს და მათ ოჯახებს კონდეთ უფასო ღამის გასათევი და აქვე ძალიან ბევრი პროექტები. დიახ, მკურნალობის პარალელურად და თქვათ ქიმიოთერაპიის შემდეგ რეაბილიტაციის კურსის გასავლელად. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაცა, ქიმიოთერაპია სახელმწიფო დაფინანსებით არ ხდება და ფონდი გასცემს. ფონდი უზრუნველყოფს, დიახ, ფონდი უზრუნველყოფს ყველაფერს, რაც არ არის ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მოგეხსენებათ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეა თავად არის საზოგადოების გვერდით ნებისმიერი ფორმით დგომა, საზოგადოებასთან თანადგომა და ასევე სიამაყით ვამბობ, რომ რამდენიმე წლის წინ მაშინ, როცა აჭარის ტელევიზიის იუბილე იყო 30 წელი, გაჩნდა იდეა, რომ ჩვენი იუბილე გადაგვეხადა კონცერტით, საქველმოქმედო კონცერტით და მთლიანად გადარიცხული თანხა წასულიყო ბერი ანდრიას ფონდის ანგარიშზე. უდიდესი წვლილი
ლომის წილი ამაში აქვს ზვია ცირაბიძეს ჩვენს კოლეგას, რომელიც უშუალოდ იყო კომუნიკატორი, მომლაპარაკებელი არა მხოლოდ იმ მონაწილეებთან და თქვა თანაორგანიზატორ კომპანიებთან, არამედ უშუალოდ იმ ადამიანებთან, რომლებმაც კონკრეტულად იმ საღამოს ჩარიცხეს გარკვეული თანხა. ასევე ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ მართლა არ მინდა რომ გამომრჩეს, მათ იციან ვიც ყავს მხედველობაში, რომელიც გვერდით გვედგა და ნამდვილად ღირსეულად აღნიშნა აჭარის ტელევიზიამ იუბილე, მაშინ 30 წელი და ასევე მინდა ხალხსგასმით აღვნიშნო, რომ აი ამ კონცერტის ორგანიზებისთვის საზოგადოებრივ მაუწყებელს ბიუჯეტის არც ერთი თეთრი არ დაუხარჯია. ანუ ყველა კომპანია აბსოლუტურად ეს იქნებოდა სარეკლამო კომპანიები, ეს იქნებოდა ხელოვნების ცენტრი, ყველა კომპანია მონაწილეობდა ანაზღაურების გარეშე. ყველა კომპანიამ დაუდგა გვერდით ბერი ანდრიას ფონდს. ეს არის მართლაც საამაყო და თუ ერთ წუთს მომცემთ, უბრალოდ მე არ მინდა რაიმე გამორჩეს, მინდა უბრალოდ წავიკითხო ფონდის საქმიანობის შესახებ, ანუ ადამიანებს, რომლებიც ახლა გვიყურებენ და პირველად აღმოაჩინეს ბერი ანდრიას ფონდი, უბრალოდ რას ნიშნავს ეს ფონდი და რატომ უნდა გადაიწყონ ყოველი თვის 13 რიცხვში 1 ლარი. ესე იგი, ბერი ანდრიას ფონდი 2012 წლიდან უანგაროდ ემსახურება სოლიდური სიმსივნით დაავადებულ 18 წლამდე ასაკის მოზარდებს და მათ ოჯახებს, ბავშვთა მკურნალობას, მათ რეაბილიტაციასა და სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას. ფონდის სახსრებიდან ხდება ქიმიოთერაპიისა და იმ მკურნალობის ხარჯების დაფარვა, რაც ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამით არ არის გათვალისწინებული. ფონდი ასევე უზრუნველყოფს ქიმიოთერაპიის შემდგომი მონიტორინგის პროცესში ბავშვთა კომფორტულ ცხოვრებას სარეაბილიტაციო სასტუმროს ტიპის სახლში. შესაძლებლობების ფარგლებში ფონდი უზრუნველყოფს ბავშვების დასვენებას მშობლებთან ერთად წლის სხვადასხვა პერიოდში. ბერი ანდრიას ფონდი ზრუნავს ყველა დაავადებულ მოზარდზე, მიუხედავად მათი მრწამსისა თუ ეროვნებისა. ფონდი საქმიანობის მასშტაბის გაზრდას და მისი ზრუნვის ქვეშ მყოფთათვის კიდევ უფრო სრულყოფილი გარემოს შექმნას გეგმავს. მოგეხსენებათ, რამდენიმე წლის წინ ეკონომიკის სამინისტრომ ფონდს თბილისში მიწის ნაკვეთი უსასყიდლოდ გადასცა. სარეაბილიტაციო სახლის მშენებლობა იქ შემოწირულობებით ხორციელდება, ასე რომ ყოველდღიური, თქვათ, თავის გასატანი თანხის გარდა, თუ კი ჩარიცხავთ ცოტა ზედმეტს, იცოდეთ, რომ ეს წაადგება სწორედ აი ამ ბავშვთათვის, ამ ბავშვებისთვის თავშესაფრი სახლის მშენებლობას, თავშესაფარი ცოტა ისეთი სიტყვაა. მოგეხსენებათ, რომ სოლიდური სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს, რეგიონებიდან ჩასულ ბავშვებს მკურნალობისა და რეაბილიტაციისთვის უსასყიდლო თავშესაფარი ექნებათ, ასევე როგორც მე ვიცი, თინათინს ბერი ანდრიას დედას ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ აი ამ სახლში ასევე 24 საათის განმავლობაში ყოფილიყვნენ ექიმები, ასე რომ ეს არის მე აქვე მინდა მასაც დიდი მადლობა გადავუხადო, რომ ის გვაძლევს უბრალოდ საშუალებას ვაკეთოთ კარგი საქმე, კეთილი საქმე, თუნდაც 1 ლარით. ეს არ არის ლიტონის სიტყვები, თითოეულ ჩვენგანს შეგვიძლია ავტომატური გადახდის რეჟიმში ჩვენი მობილურ ინტერნეტ აპლიკაციებში ჩავურთოთ ეს ფუნქცია და თვეში, ყოველი თვის 13 რიცხვში თითო ლარი გადავურიცხოთ სოლიდური სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს. ეს არის და ეს. აქვე მნიშვნელოვანია ისიც ვთქვათ, რომ მართალია ბერი ანდრიას სახელს ატარებს, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა რელიგიურ მრწამს, ვინ იქნება ამ სახლის, ასე ვთქვათ, ბენეფიციარი, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ხაზგასასმელია. დიახ, სახლს აქვს მსგავსი ფონდს აქვს მსგავსი გამოცდილება. ფონდის მესვეურები იყვნენ ასევე ოკუპირებული ტერიტორიიდან ვიზიტორები და ანუ გონი უფრო დაწვრილებით თავად თინათინ ჩვენი ძალიან ბევრი ნიუანსი შემოგვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონი თინათინ. მოგესალმებით, გაიხარეთ. აი უზომოდ მადლიერი ვარ თქვენი და ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო თინათინ, დღეს შესრულდა 10 წელი, რამდენადაც ვიცით, ბერი ანდრიას ბერად კურთხევიდან. და თქვენ განაგრძობთ ახლა უკვე ესეთი აქციით მისი ანდერძის შესრულებას, ბავშვებზე ზრუნვას. რა მოლოდინი გაქვთ, რამ გაგაბედინათ ამ ნაბიჯის გადადგმა და საზოგადოებისთვის მოწოდება, რომ ჩვენ ყველა ჩავერთოთ ყოველი თვის 13-ში და თუნდაც 1 ლარით გვერდში დავუდგეთ თქვენთან ერთად, თქვენს ოჯახთან და ცალკეულ შემომწირველებთან ერთად ბავშვებს.
ძალიან დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ უდიდესი მადლობა ჩვენ ესე ვიძახით რომ აჭარაში ბათუმში ყავს 4 წარმომადგენელი თამთა თამნა ბერდია და ზვიად ისინი არიან ეს 4 ადამიანი ჩვენი დიდი ოჯახი სრულუფლებიანი წევრები და ძალიან განსაკუთრებულები და ძალიან საყვარლები და კიდევ ერთხელ მინდა მათ მადლობა გადაუხადო უამრავი ლამაზი დღე აჩუქეს ჩვენ შულებს და მე მყოლი ესეთი ბავშვები რომლებმაც პირველად ნახეს ზღვა ხო წარმოგიდგენიათ 21 საუკუნეში ბავშვი რომელსაც ზღვა არ უნახავს და არა მხოლოდ ზღვა უბედნიერესი და ულამაზესი დღეებს ჩუქნიან ყოველ ზაფხულს უდიდესი მადლობა კიდევ ერთხელ ძალიანად თქვენს რიუს და ჩემს საყვარელ ამ 4 ადამიანს ვინც გვერდში მიიღეს. რაც შეეხება ჩვენს აქციას, დიახ, ბრილიანტიას აღკვეცი და დღეს ის უკვე 10 წელი ჩვენ ვიყავით მონასტერში, მოვილოცეთ მისი საფლავი, პანაშვიდი გადავიხადეთ, მადლობა ესე ვუთხარით, ესე ვიქცევით ხოლმე ბავშვებთან ერთად და წამოვედით შემდეგ იმის იმედად, რომ დღეს კიდევ ერთხელ მამა ანდრია შეგვეწევა და ბევრი ადამიანი ირგვლივ ესე გაერთიანდებიან ჩვენი პრობლემის ირგვლივ და ბევრი ადამიანი შემოგვიერთდება. ამ პანდემიის გამო და რთული ვითარება არის საერთოდ არა მხოლოდ საქართველოში, გლობალურად მსოფლიოში და ჩვენ 2 წელი ძალიან გაგვიჭირდა. და ვფიქრობთ თუ რა გავაკეთოთ რაღაც ვერ ხვდებოდით რა შეიძლება გავაკეთებია რადგან ვერ ვახერხებთ სხვადასხვა სოციალურ აქტივობებს და ღონისძიებებს საერთოდ სოლიდური თანხა შემოგვიყვეთ ჩვენ ფონდზე ამიხარსებით ამიტომ ეს და ვიქნებ ფონდში ჩვენ მოხარისებთან ერთად მართლობით მოფიქრ ვიყავით და თქვით რომ აი რა შეიძლება მოვიფიქროთ და მოდი ვთხოვოთ მართლმფელად ადამიანებს მართლა მყოთ რა იმიტომ რომ ერთი ლარი 12 ქვია წევრი და შედგება 12 თვისგან 12 ლარი გამოვა თითო ადამიანს და ჩვენ თუ ბევრი იქნება და ჩვენ Facebook გამომწერები ყავს 21000-ზე მეტი და ყველაზე ძალიან რაც მიხარია რაც ამ თემაზე დავიწყეთ საუბარი რაოდენობამაც მოიმატა მომწონებლების ესე იგი ის ადამიანები რომლებიც არ ვიცოდნენ გაგვიცნეს და ისინიც ჩაებნებიან ამ დიდ საქმეში რაც ონკოლოგიურ სცენი დაავადებულ ბავშვებზე და მათ ოჯახებზე ზრუნვა ქვია და რაცაც ქვია სიცოცხლის გადარჩენა. მართლა ერთი ლარი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და იმ ადამიანებისთვისაც მხოლოდ ერთი ლარი იქნება ჩასარიცხი თვეში ძიმე ტვირთად ნამდვილად არ დააწვება და მე მინდა უდიდესი მადლობა გადავხადო ყველა ადამიანს ვინც ამაში ჩაერთვება და ტელეფონი არ ჩერდება დღეს სულ აი მოდის ეს ხმა SMS-ების და არის ზოგი ადამიანი მეტს რიცხავს უღრმესი მადლობა მათ მაგრამ მე მინდა გთხოვოთ ყველას მართლა ერთი ლარი მართლა თვეში ერთხელ ერთი წელი რომ ესე გვერდში დამიდგეთ და დამიხმაროთ სანამ ისეთი რთული ვითარება არის ქვეყანაში, მსოფლიოში და მე ვიმედოვნებ რომ მომავალ წელს უკვე არც კოვიდი იქნება, ღვთისმადლით და წყალობით ყველაფერი კარგად იქნება საქართველოს და ჩვენ ყველას და მე ჩვენ ისევ ჩვენი შრომით გავაგრძელებთ ამ ბავშვების დახმარებას და რა თქმა უნდა მაინც თქვენი თანადგომის გარეშე არაფერი არ გამხდება. ქალბატონ ჩინეთინ თქვენ ამბობთ მართლა მხოლოდ ერთი ლარი და თვეში ერთხელ, მაგრამ როგორია ახლა რეალურად საჭიროებები? რა რაოდენობის რესურსი სჭირდება არსებულ ბენეფიციარებს და კიდევ ალბათ არის ბევრი ოჯახი, ვისაც უნდა ფონდის სიკეთით ისარგებლოს, მაგრამ ახლა საშუალება არ არის. როგორი არის საჭიროებები? საჭიროება ფონდმა რომ ფუნქციონირება განაგრძოს დაასრულოს აუცილებელი მინიმუმი არის 25000 ლარი. ამ 25000 ლარში ჩვენ ბავშვების გამოყვება, მედიკამენტები, შემდგომ რეაბილიტაცია, ფსიქოლოგიური დახმარება, კვლევებში თანხები გვეხარჯება, იჯარა სახლი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით $1800 შეადგენს კომუნიკაციების და ხარჯი ბევრი ამ ყველაფერმა ერთ-ერთი თავის კვეთს და
ბავშვების დახმარება. რა თქმა უნდა, უზრუნველესი ჩვენ დიდი ხანია ქონია არის შემოწირულობები და ამიტომ რიგი მაუდი და ყოველთვის რატომ ჩემთვის მნიშვნელოვანი უფრო სწორედ გითხრათ რომ ყოველთვის ერთი ლარი და მის ზუსტად ვიცოდეთ რომ სტაბილურობის განცდა გქონდეს არ მიშინოდეს აი ეგ არის მნიშვნელოვანი ვიღდი კომუნალურებს და შემდეგ ეს უფიქრობ მე ახლა ეს ვიყიდო თუ ეს გავაკეთო აი ამის შიში რომ არ მექნება და თუ ჩვენ შევძელით თქვენთან ერთად ეს თემა ისე კარგად მივაწოდეთ საზოგადოებას და ბევრი მოგვეწო და ჩვენ გამომწერები მით უმეტეს თუ ყველა ჩაერთვება მაშინ ჩვენ მიმდინარე პრობლემა არ გვექნება თინათინ შეგაწყვეტინებთ დიდი ბოდიში აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მხოლოდ ამ თვით კი არ შემოიფარგლოს ამ ხალხის აქტიურობა რომ მომავალ თვეებშიც ასევე მაყურებელს მინდა ასე რომ მივმართო რომ Facebook სოციალურ ქსელებში არის შეგიძლიათ იპოვოთ ბერი ანდრიას ფონდი მოიწონოთ ეს გვერდი და შემდეგ ანუ ავტომატურ რეჟიმში მიიღებთ ხოლმე ინფორმაციას, თუნდაც იგივე თქვენი გადარიცხული თანხას საწავი და როგორ დაიხარჯა და უფრო დეტალური ინფორმაცია უფრო იქნებით საქმის კურსში, უფრო ახლოს გაიცნობთ ამ ბავშვებს, რომელიც არის რომ მათთან ურთიერთობა არის საოცრად დიდი თერაპია და არ ვიცი, მე მგონი ყველაზე ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ რომ გვაძლევთ იმის საშუალებას რომ ვაკეთოთ უბრალოდ ძალიან კარგი საქმე თინათინ. და ასევე დიდი სიყვარულით ვეფერებით აბსოლუტურად ყველა თქვენს ახლანდელ ბენეფიციარს და ზოგადად თქვენი დიდი ოჯახის ყველა წევრს, თითოეულ წევრს აბსოლუტურად. გეფერებით აკეთეთ. უღრმესი მადლობა. აი ჩვენ ახლა ავიმყოფებით ამ სახლში, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ და უდიდესი წვლილია თქვენი იმ საღამოთი, რომელიც თქვენში და სოლიდური თანხა მოგროვდა. მე მახსოვს 40,000-ზე მეტი იყო, ზუსტად ციფრს ვერ დავასახელებ, მაგრამ 45,000-მდე იყო. ზუსტად ამ სახლს მოხმარდა ის თანხა, მაშინ იუბილე რომ გადაიხადა თქვენმა მაუწყებელმა და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და უდიდესი ისწია მათ არამხოლოდ საქართველოში რეგიონში არ არსებობს მსგავსი სადაც ბავშვები ისლამ მიიღებენ იმ დახმარებას რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის ძალიან ლამაზ გარემოს ვქმნით ეს და რო ყველა მიცოდე მართლა თქვენი დახმარება ძალიან მნიშვნელოვანი არის და მე მეკნება ესეთი თხოვნა ეს ერთი წელი დავიდექით გვერდით და თითო ლარი ყოველ თვე ყოველ 13-ში ღმერთმა დაგვიწედა გაგახარო და მამა ანდრიას მოცოდე ყალობა შეგეწიო მადლობა თინათინ რა დარჩა ეხა ამ სახლის დასრულებამდე ბევრი არის დარჩენილი კიდევ რა ეტაპები არის ანუ რა ეტაპზე ხართ პირველი მეორე სართული სრულიად დასრულებული არის და ძალიან ლამაზი გარემო არის. ხედავთ მე ხავ იმყოფები მაღალი ასაკობრივი ჯგუფის ბავშვების დასასვენებელ ოთახში. მეორე სართულზე აბსოლუტურად ყველა ოთახი დასრულებული არის. და აღჭურვით. ეხლა გადავედი პირველი სართულის რემონტებს ვაწარმოებთ და ყველაზე მთავარი არის სამზარეულოს დასრულება. როგორც კი სამზარეულოს ჩვენ დავასრულებთ, ჩვენ მაშინათვე შევძლებთ და გადმოვალთ ამ სახლში და აქეთ რო გადმოვალთ უკვე ჩვენ ეს უდიდესი თანხა, რასაც იჯარაში ეს იჯარა მოგვაკლდება და $1,800 საკმაოდ სოლიდური თანხა არის და ეს არ მექნება სანერვიულო. ამიტომ ჩვენი უპირველესი მიზანი არის როგორმე დავასრულოთ სამზარეულო და მაჩინათვე გადმოვართ ბავშვებთან ერთად. ახლა გვისმენს ჩვენ მაყურებელი გვიყურებს, ასე რომ გარდა 1 ლარისა შესაძლებელია კონკრეტულად სამზარეულოს დასრულებაში დახმარებაც, ვისაც გაქვთ ამის საშუალება და სხვაგვარადაც გვერდში დგომა ფონდის ქალბატონო თინათინ როდესაც თქვენ idekit ამ გამოწვევების წინაშეც დღეს დგანან თქვენი ბენეფიციარების ოჯახები. თქვენ გქონდათ ეს მხარდაჭერა და რამდენად მნიშვნელოვანია ამ დროს საზოგადოების გვერდში დგომა? უმნიშვნელოვანი არის მინდა გითხრათ და იცით რა არის აი ბერდომ ახსენა ელენე ხო ელე და მამა ანდრია ერთად მკურნალობდნენ გვერდ პალატებში ვიწექით და სულ ერთად იყვნენ და კომუნიკაცია ჰქონდათ და მაშინ ელენესაც ვიკითხებოდი აი ეს ის თანხა იყოს ყველა როგორ ფიქრობ როგორ ისე
როდესაც მიპასუხებდა ხოლმე და ძალიან კარგი იუმორი ჰქონდა ელენეს ისეთი რომ მიაფიცე არ შემხვედრია ისეთი ადამიანები სულ ისე გააცივდა ხოლმე მამანდრიას გულიანად და ისე გარკვეული შემოხვდა და ვერც კი წარმოედგინა თუ ამას ჩვენ შევძლებდით და აი მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ეს შევძლებთ მართლა და ამ ბავშვებს ჯერ ის სახლი დავიქირავეთ სადაც ბავშვებს ვეხმარებით და მე კიდევ შევძლებთ და ავაშენეთ და ჩვენ მაშინ როგორ იყო ჩვენ ძველი მშობლები ვირტუალურად წარმოვიდგენით ხოლმე მე ყოველთვის ვეკითხებოდი ექიმს ექთანს ველშობდეს აი ჩემი შვილს რო დაავადება აქვს მსგავსი გინახავთ ვინმე მორჩენია და ჩემი სული იყო საინტერესო და მნიშვნელოვანი როდესაც მეუბნებოდი კი მორჩა კარგად არის მე წარმოვიდგენდი ხოლმე ამ ბავშვს როგორი არის და ჩვენთან ეხლა ეს ბავშვები ჩვენთან ერთად იბრძვიან ამ წარებზე რომლებიც ეხლა გახდნენ ჩვენი შვილობილები მორჩენი იბრძვიან ამათთან და ეს ბავშვები ხილულად ხეიტავენ მათ ჩემი სტუდენტები შვილობილები ამოწევია ინტენსივ ცენტრში ყოფილი ხო წარმოგიდგენთ ამ ხილულად სტიმული არის როდესაც უყურებთ ბავშვს რომელიც ეხლა იბრძვის ხედავთ მასზე უფროს რომელსაც დაძლია დაავადება არის ლამაზი და კიდევ მე მეხმარება ხო წარმოგიდგენთ ეს არის უდიდესი სტიმული და ძალიან მნიშვნელოვანი ყოველგვარ დახმარებას ვიწევთ მშობელს ბავშვს ოჯახებს ვაერთიანებთ როდესაც დიდი ხანია წყვეტა და ვერ ხედავენ ნათესავით და ახლობლებს ჩამოყვავს რომ მათ ერთად იყვნენ ბავშვები და ეს თავიანთი დედმამიშვილები დედა ყოველთვის ახლავს მაგრამ მამას რო ჩამოვიდეს და ძმა რო ბავშვებს ოჯახის წევრები ვინც არიან მათი ძალიან მნიშვნელოვანი მათთან წყვეტა და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მომენტი ფსიქოლოგიურ და ესეთ კარგ და ესეთ მხიარულ განწყობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. მხოლოდ მკურნალობით ჩვენ ვერაფერს ვერ გივახსენებთ. აი ეს კომპლექსურად უნდა იყოს. ყველაფერი რომ ჩვენ იმ შედეგი დავდოთ, რომ ბევრი სიცოცხლე გადავარჩინოთ და მე დარწმუნებული ვარ, ბედნიერ სახში უამრავ სიცოცხლე გადავარჩენ და ამ სახს ესე დავარქვით ბედნიერი სახე. მადლობა ქალწონა ცინათინ. არის შემთხვევები თვითგანკურნების, ბედნიერებისგან, რომელიც ახლა შესწავლის პროცესშია და ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საქმეს აკეთებთ. მადლობა თქვენ რომ ამის შესაძლებლობა მომეწით. დღეს ეს ექსკლუზიურად დღეს იწყება და თემა ტელევიზიამ გამიკეთა ესეთი საჩუქარი რომ თვითონ დავიკავშირდით ღმერთმა გაგახაროთ უფალმა მადლი გიმრავლოთ და გაგახაროთ. მადლობა ასევე ჩვენი კოლეგების სხვა მედია საშუალებებიდან ასევე თქვენ აქტიურად გიჭერთ მხარს და ძალიან დიდი მადლობა ასევე მათ რა თქმა უნდა. მოკლედ სოციალურ ქსელებში შეგვიძლია ვიპოვოთ ბერი ანდრიას ფონდი, იქვე არის მითითებული ანგარიშის ნომრები, TBC, საქართველო, Liberty Bank-ის, ასე რომ არ დაიზაროთ ყოველი თვის 13 რიცხვში თითო ლარი. რამდენი ბენეფიციარი გვყავს ამჟამად ვიცით? თქვათ ან ბათუმიდან რამდენია ვინც საჭიროებს მკურნალობას? მე არ ვიცი დაახლოებით ამ წუთას რამდენი არის ფონდის ბენეფიციარი, თუმცა ამ ეტაპზე თუ არ ვწდები დაახლოებით მშობლებთან ერთად თინათინთან ერთად სახლში თუ არ ვწდები არის დაახლოებით 23-25 ადამიანი. ამ ეტაპისთვის ვინც არის მასთან ერთად ეს დეტალები, რამდენი არის უშუალოდ ფონდის ბენეფიციარი, მე პირადად არ ვფლობ ინფორმაციას, ვერ მოვასწარი ასე კონკრეტულად თინათის აქედან ვუსმენდი შეკითხვას, იმიტომ რომ დიდათ არ მქონია. დიდი მადლობა, მოკლედ მალე გამოჯამრთელება და წარმატებები თქვენს ფონდს და საქმიანობას. ბერდია კუტუბიძე, ტელეწამყვანი, ფონდის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი და შემდეგ თემაზე გადავდივართ. ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელი გვყავს რეზო ჩარკვიანი ეთერში. ცოტა ხნის წინ იყავით თქვენ ჩვენი სტუმარი და მაშინ დაანონსეთ პროექტის დასაწყისი. ეხლა რა ეტაპზე ხართ და რა შედეგები გაქვთ უკვე? ესე იგი ახალგაზრდული ეკოსისტემა საქართველოში. მოგესალმებით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მასპინძლობისთვის და კვლავ მოპატიჟებისთვის. წინაზე ვიყავით იმას ნაკავშირებით, რომ ქობულეთში მიმდინარეობდა რეფორმა მუნიციპალური ახალგაზრდული პოლიტიკის, ანუ ქობულეთში ახალგაზრდული სფეროს შექმნა. და ეხლა უკვე დავიწყეთ მეორე ტალღა. და შარშან 12 მუნიციპალიტეტი ყავდა ჩართული 10 რეგიონის ფარგლებში და წელს კვლავ მთელი საქართველოს 10 რეგიონის მოცვით ყავს დავამატეთ კიდე 18 მუნიციპალიტეტი. ეს ნიშნავს, რომ 18 მუნიციპალიტეტში თითოეულში დავიწყეთ ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემის მშენებლობა ადგილზე
რაც იმას ნიშნავს, რომ არაფორმალური განათლების სერვისები მიეწოდებათ, ახალგაზრდული პროფესიული მუშაკები გაჩნდებიან იქ, საჯარო მხარეს გადამზადდებიან მერიებში მომუშავე ახალგაზრდული მიმართულებით მუშაკები, კოორდინატორებად, კი ბატონო, ახალგაზრდული არასამთავრობო ორგანიზაციები შეიქმნება ამ 18-ვე მუნიციპალიტეტში და ეხლა გვაქვს ზუსტად ეს ტურნე, ეროვნული მორიგი ტურნე, რომ აი ეს 18-ვე მუნიციპალიტეტში ჩავდივართ, იმისთვის რომ ერთი რომ მერიებთან, პირდაპირ ბარემ ეხლა ბათუმზე რომ გადავიდეთ, მთლიანობაში ზოგადად რო არ გამომივიდეს, ეხლა ბათუმი არის უკვე მე-6 მუნიციპალიტეტი ამ ტურნეში, დღეს მერიაში ვიყავით, ბატონ მერთან, მოადგილესთან, ახალგაზრდული მიმართულების სპეციალისტებთან ქონდა შეხვედრა, ერთის მხრივ იმისთვის რომ დაგვეგეგმა თუ როგორ ვიწყებთ, როგორ გამვითარდება ეს ჯერ ეს პირველი ტალღა, ვთქვათ, ერთწლიანი პირველი ტალღა რეფორმის, სულ 3 წელი გაგრძელდება და ამავე დროს ბოლოში ბატონ მერთან მოვაწერეთ მემორანდუმს ხელი ახალგაზრდობის სააგენტოს, ანუ ვთქვათ, სამთავრობო სააგენტოსა და ადგილობრივ ხელისუფლებას. რა პასუხისმგებლობა აიღო მუნიციპალიტეტმა? მუნიციპალიტეტმა აიღო ის პასუხისმგებლობა, რომ ერთად სააგენტო და მუნიციპალიტეტი ერთად დავიწყებთ ბათუმის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული სფეროს მშენებლობას, რაც იქამდე მიდის, რომ ახალგაზრდებს, ანუ ბავშვებს, მოზარდებსა და ახალგაზრდებს 6-დან 29 წლამდე გულისხმობთ ხოლმე, როცა ახალგაზრდებს ვამბობთ, მათთვის შეიქმნას გარემო, ხელშემწყობი გარემო, მათი განათლებისთვის, პიროვნული განვითარებისთვის, კომპეტენციების საწევისთვის, დამოუკიდებელ ცხოვრებაში ტრანზიციისთვის და ამ შემდეგ, ანუ სრულად რო იყოს გარემო იმისთვის, რომ მათ ხელი შეეწყოთ განვითარებაში. რატომ გაჩნდა ამის საჭიროება? იმიტომ რომ არის ბევრი უნივერსიტეტი, ბევრი სასწავლებელი, ტრეინინგ კურსები და ასე შემდეგ ამის ოფშორ არის შექმნა, ეწოდებული რატო გახდა საჭირო? ხო, ძალიან კარგი კითხვა არის. მინდა მაქედან დაიწყო ყველაფერი, რომ 2 წლის წინ შეიქმნა უშუალოდ სამთავრობო სააგენტო, გაერთიანებული ახალგაზრდობის სააგენტო. მაგრამ ამის შექმნის მიზეზი იყო ის, რომ მოკვლევა ჩავატარეთ. მე იმ დროს ვიყავი პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ახალგაზრდობის მიმართულებით და მაშინ პრემიერის დავალებით დავიწყეთ მოკვლევა თუ რატო რატო გაქვს ჩამორჩენა ქვეყანას ადამიანური კაპიტალის განვითარებაში ევროკავშირის ქვეყნებთან. ну გასაგებია რომ გასგულისხმობს ადამიანური კაპიტალის განვითარება. ადამიანური კაპიტალი, ნებისმიერი ქვეყნის მთავარი კაპიტალი არის ადამიანური კაპიტალი, ანუ ადამიანური რესურსი, ყველა პროფესიული მიმართულებით, ყველა სექტორის მიმართულებით და ჯამურად პროფესიონალები, ანუ სამუშაო ძალა, ძალიან რო გამომართოთ, სამუშაო ძალა ქვეყანაში, რაც არის არსებული და პოტენციური იმისი შეფასება ხდება სოფლიო ინდექსი არის კაპიტალის ადამიანური კაპიტალის განვითარების და სამწუხაროდ საკმაოდ უკან ვართ აქ საკითხში და ვინაიდან ნებისმიერი ქვეყანა იმდენად არის წარმატებული, რამდენადაც მისი ადამიანური კაპიტალის ხარისხი არის მაღალი და ჩვენ შესაბამისად მხოლოდ სახელმწიფო არ არის თან დაინტერესებული, კერძო ნებისმიერი სექტორის ადამიანური კაპიტალი ზუსტად ამის განვითარება. ზუსტად და თქვენ კითხვასაც შეეხება ეს რო გამოჩნდა მან დაიწყო, ვთქვათ, მოკვლევა უკვე და ვინაიდან ადამიანური კაპიტალის მთავარი და განახლება და რესურსი არის ახალი თაობა, მithumetes მეოთხე ეკონომიკური რევოლუციის ეპოქაში ყველაზე რელევანტური ვთქვათ რესურსი ადამიანური კაპიტალის არის ახალი თაობა, ახალგაზრდობა, ხო? ძალიან მეუხერხულება ადამიანური კაპიტალად ადამიანების მოხსენება, არ ვიცი. თანამედროვე ტერმინი არის, პირიქით არის, რომ მანამდე იყო ადამიანურ რესურს human resources. human resources ეხლა უფრო აღმატებული ტერმინი არის ადამიანური კაპიტალი, ანუ ადამიანს თავისთვისაც რა კაპიტალი აქვს, როგორც პიროვნებას და მე ჯამურად საზოგადოებისთვის თუ თავისი სექტორისთვის სადაც მოღვაწეობს, იქ როგორ არის? ანუ საკუთარი თავისთვის რა სარგებელი შეუძლია მოიტანოს და და შესაბამისად ვინაიდან ამის მთავარი რესურსი არის ახალგაზრდობა, დავიწყეთ დავიწყეთ ახალგაზრდობის განვითარების კიდევ უფრო ხელშეწყობა. ვინაიდან აი თქვენი კითხვა სადამდე მიდის ცით, რომ რატომ მივიდა აქამდე რეფორმები აქამდე, რომ აი ბოლო 2-10 წლეული არის სოფლიოში ეგეთი ტენდენცია არის, ისევ აი მეოთხე ეკონომიკური რევოლუციის გამო, რომ ახალგაზრდების განვითარების უზრუნველყოფა ვეღარ ხდება მხოლოდ ფორმალური განათლებით, ანუ მხოლოდ ბაღი, სკოლა, უმაღლესი.
ვინაიდან ფორმალურ განათლებას სკოლა იქნება თუ განსაკუთრებით სკოლა, მაგრამ უმაღლესიც აქვს კლასიკური ფესვები ჯერ კიდევ მთელ მსოფლიოში, მარტო საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში და შეუძლია ამ კლასიკურ ფორმალურ მიდგომას როგორც ინდივიდის ცალკეული ახალგაზრდის ბავშვი იქნება მოზარდი თუ ახალგაზრდა, მისი პოტენციალი მხოლოდ 50%-ის განვითარება. ევროპაშიც და ამერიკაშიც, არა მარტო საქართველოში. და ვინაიდან ესეთი სიტუაცია არის, სოფლიომ წამყვანილ ქვეყნებმა იმას დაიწყეს მუშაობა თუ აი მეორე 50%-ს რითი შეუსებენ განვითარების ახალგაზრდებს. და მაგით არის რომ ევროკავშირში მაგალითად სისტემური სახით არის ჩამოყალიბებული არაფორმალური განათლება. რასაც სხვანაირად აი 6-დან 29 წლამდე ასაკში ეწოდება პროფესიული ახალგაზრდული საქმიანობა. და როგორც სისტემა არის იმ ქვეყნებში და როგორც პროფესია არის ახალგაზრდული საქმიანობა და ახალგაზრდული მუშაკი არის პროფესია ევროკავშირში და ამერიკაში. და აი ეს უზრუნველყოფს მეორე 50%-ის განვითარებას როგორც ინდივიდი ახალგაზრდის, ასევე ჯამში ადამიანური კაპიტალის და ჩვენ სფეროს შევადარეთ საქართველოში რა ხდება, ეგ დავინახეთ, რომ იქ ორივე 50%-ს უვითარებენ ახალგაზრდებს, ანუ ფორმალური განათლებითაც და არაფორმალური, ანუ ახალგაზრდული საქმიანობის სისტემითაც და ჩვენთან ხა ფორმალური განათლება არის რა თქმა უნდა სკოლა, უმაღლესები არის, ესეც საკაც მიდის რეფორმა. მაგრამ მეორე 50% სისტემური გაგებით ჩავარდა გვაქვს, ანუ არ გვაქვს და გამოდის, მაგრამ ვერ ფარავს სრულ საჭიროებებს. სისტემა და რა, აი ზუსტად წერტილოვნად ამოგრეჯილად არის და სანამ სისტემა და არ ჩამოყალიბდება, მაგიტომ მივედით ეკოსისტემამდე მათ შორის, რომ გამოცდილ ევროკავშირის ქვეყნებში ორივე 50%, ანუ 100%-ს მათი პოტენციალის უვითარებენ, ჩვენ კი მხოლოდ სანახევროდ ვაძლევთ საშუალებას, რომ განვითარდნენ და გასაგებია მე რატომაც არის კონკურენციაში აცდენა, ხო? აი ეკოსისტემა როგორ შეიძლება რომ განმარტოთ? ეკოსისტემა თერდა როცა აი მეორე 50%-ზე ვამბობთ, ხა რა თქმა უნდა ყველა დეტალში არ შევად, მაგრამ ეს იმის რომ სისტემურად შეიქმნას მეორე 50%-ის განვითარების საშუალება, ამისთვის აუცილებელია რომ ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა შეიქმნას. თუ ეგ არის რომ იქ ევროკავშირში ხო ეკოსისტემა სრულყოფილად არის. სათბური კი არ არის, როგორ არის? ეკოსისტემა არის ყველა ის მთავარი სისტემური მდგენელი, რომელიც ხელს უწყობს იმ სფეროში მოღვაწე ადამიანების განვითარებას, ხელშეწყობას, დოვლად შექმნას და ასე შემდეგ. და მაგალითად ახალგაზრდულ სფეროში 8 მდგენელისგან შედგება, 8 მთავარი მდგენელისგან და მე თითოეული მდგენელი შედგება კიდე 24 სისტემური კომპონენტისგან და ესენი არის მაგალითად საჯარო პოლიტიკის მდგენელი, როგორც არის თქვათ საკანონმდებლო ბაზა, ეროვნული სტრატეგიები ახალგაზრდობის განვითარების, მუნიციპალური სტრატეგია ახალგაზრდობის განვითარების. მოდელი საიდან ავიღეთ? მოდელი არის სხვა შორის ქართული მოდელი არის, ჩვენ ახალგაზრდობის სააგენტოს შექმნილი არის. კიდევ კარგი რომ copy-paste არ არის არც ერთი ევროპული მოდელის, მეტიც შარშან ევროკავშირის და ევროსაბჭოს მიერ ჩვენი ეკოსისტემის მოდელი და შესაბამისად რეფორმების მოდელი აღიარებული იქნა როგორც სამაგალითო და ოფიციალურადაც კი მოგმართეს რომ აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის ქვეყნებში სურთ ჩვენი ეკოსისტემის და ჩვენი რეფორმების მოდელის იმპლემენტაცია იმდენად ჩვენ შედეგები გვაქვს უკვე რომლის შეფასების საფუძველზეც მოხდა ესეთი მაღალი შეფასება. ზუსტად ეგ არის რომ წელიწად ნახევარია რაც სააგენტო დაარსდა, რეფორმები დაიწყო 1 წელია და უკვე არის აი ესეთი სისტემური შედეგები უკვე არის და ამან გამოიწვია ის რომ აი ბრიუსელმა დიჯინიარი რაც არის და სტრასბურგმა ეგეთი აღიარება გაგვიწია და რაც აღიარება მხოლოდ სიტყვებში და ეგეთ სურვილებში არ გამოიხატება, არამედ უკვე გამოიხატება პოლიტიკურ და რაც თავარია ფინანსურ და საექსპერტო დახმარებაში, რომ მათი მხრიდან რამოდენიმე ასეული 1000 ევროს დონორული დახმარება წამოვიდა ამ რეფორმაზე, ვინაიდან დაინახეს რამდენად მნიშვნელოვანი არის და ეგ არის რომ თუ ეკოსისტემა შევქმნით, აი რაც თქვი. ხო, აი და შედეგად რას მიიღებს ქართველი ახალგაზრდა? და რამდენად სწრაფად. ფორმალურ განათლებასთან შედარებით რამოდენიმეჯერ უფრო სწრაფი ეფექტი აქვს, ეს ერთი სისწრაფესაც შეეხება, მაგრამ უფრო მთავარი აქვს ისე რომ სისწრაფის გარდა ფორმალური განათლება გასაგებია რომ ბაზისია, რომ თუ კითხვა არ იცის, რა ქვია, გამოკლება მიმატება არ იცის და რაღაც საბაზისო ელემენტები თუნდაც მეცნიერების და შემდეგ საბუნების არ იცის, იქ რაზე არის საუბარი, მაგრამ როგორც ვთქვით, ეს ფორმალური მისი პოტენციალს მარტო ნახევარს განავითარებს. და შესაბამისად ეს არაფორმალური, ანუ ეკოსისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ 100%-ით განვითარდეს ეს ადამიანი და რაც ახალგაზრდა და რაც თავარია, აი ამ 50%-ში საინტერესო არის, რომ ძირითადად იგულისხმება მთავარი
თანამედროვე ადამიანური კომპეტენციების განვითარება. აი ეგ არის ახალგაზრდული პროფესიული ახალგაზრდული საქმიანობა, რომ როგორც სისტემა, რომ ესე იგი პროფესიული ახალგაზრდული მუშაკის მეშვეობით ეს ახალგაზრდული მუშაკი არაფორმალური განათლების მეთოდებით მუშაობს ბავშვებთან, მოზარდებთან, ახალგაზრდებთან, მათთვის თავარი კომპეტენციების გადასაცემად. რა არის ეს ადამიანური კომპეტენცია და უნდა სამწუხაროდ დავასრულოთ. ეს კომპეტენციები არის მაგალითად კრიტიკული აზროვნების კომპეტენცია, ეს არის სამეწარმეო კომპეტენცია, ეს არის გუნდურობის კომპეტენცია, ეს არის ანალიტიკური და ციფრული აზროვნების კომპეტენცია, სამოქალაქო აზროვნების კომპეტენცია, თვითსწავლის კომპეტენცია, სხვანაირად ამას უწოდებენ ტრანსვერსულ უნარებსაც და ასევე soft skills, რომელიც არის მთავარი მოთხოვნა. ადაპტირებადი ადამიანი. დიახ. ეს 8 კომპეტენცია, რომელიც მათ შორის არის ევროკავშირის მიერ მიღებული ოფიციალური დოკუმენტი და სარეკომენდაციო მისი წევრებისთვის, ვინაიდან ამ 8 კომპეტენციის გარეშე არათუ ახალი თაობის წარმომადგენელი ძველი თაობისაც ვეღარ არის თანამედროვე საზოგადოების და თანამედროვე ეკონომიკური ბაზრის სრულყოფილი წევრი და ეხლა ბათუმს რაც შეეხება მაშინ რადგან ცოტა დრო გვაქვს მემორანდუმი რაზე გავაფორმეთ აი მაგ მომენტებს მოყვები უცებ რომ ერთი მთლიანობაში რო თქვა რომ ბათუმში როგორც მუნიციპალიტეტი შეიქმნება ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა მუნიციპალური დონის რაც გულისხმობს მაგალითისთვის სამოქალაქო სექტორის გაძლიერებას მათ შორის საჯარო სექტორის გაძლიერებას, არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციების შეიქმნას და გაძლიერებას, ახალგაზრდული მუშაკების რაც ვახსენე პროფესიად ჩამოყალიბებას და ბათუმში მათ სერტიფიცირებული ახალგაზრდული მუშაკების გაჩენას, კვლევის საფუძველზე მუნიციპალიტეტს ბათუმს ექნება ახალგაზრდული განვითარების სტრატეგია, რომელსაც და სამოქმედო გეგმა, რომელსაც დაამტკიცებს საკრებულო ოფიციალურად და სამოქმედო გეგმაში გაწერილი ამ ეკოსისტემის მეთოდოლოგიით შექმნილი კვლევები და პროექტები და პროგრამები იქნება უკვე ოფიციალური მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის ნაწილი, რომელიც უკვე სერვისად მიეწოდება ახალგაზრდებს და აი ეს არაფორმალური განათლების სერვისები, ახალგაზრდული საქმიანობის სერვისები უკვე იქნება მასიურად და ხარისხიანად ხელმისაწვდომი და ეკოსისტემა კიდე იმას ნიშნავს, რომ ამ სერვისებთან ერთად, მუნიციპალიტეტთან ერთად იქნება სამოქალაქო საზოგადოება განვითარებული, აი ეს არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაციები და ხო, იმედია უკვე ძალიან მალე გვექნება საშუალება ვისაუბროთ კონკრეტულ აქტივობებზე, სადაც შეიძლება მაყურებელს უკვე ახალგაზრდებს ჩაერთონ. კვლევაში შეუძლიათ ხო და ეგ არის საინტერესო, რომ მაისში იწყება კვლევა, უკვე დაქირავებული ყავს კვლევითი ორგანიზაცია, მაისი-ივნისი გაგრძელდება, მოიცავს რამოდენიმე ასეულ ბათუმის მუნიციპალიტეტში ცხოვრებ ახალგაზრდას 6-დან 29 წლამდე და ივლისის პირველ კვირაში გვექნება უკვე მონაცემები, სადაც დავინახავთ რეალურად მათგან გამომდინარე ახალგაზრდების გამოკითხვა და გამომდინარე რაოდენობრივად და თვისებრივად რა საჭიროებები, პრობლემები თუ მისწრაფებები აქვს და ამას დავაფუძნებთ უკვე მუნიციპალიტეტის ოფიციალურ სტრატეგიას და სამოქმედო გეგმას. დიდი ინტერესებით სიამოვნებით მე რეზო ჩარკვიანი ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვიდეო ვნახოთ ხო და დავბრუნდეთ ძალიან მნიშვნელოვანი ამბით. ისევა რომ რაღაცისთვის ფული მჭირდება და არტური ხშირად მაგ მოძრაობდა. არტურს იცნობდნენ ალბათ მაგ უბნით. და არტურას ვეუბნები, არტურა ფული გააქმეთ კი? ხო და შემამხედა ასე. რამდენი გინდაო? 5 ლარი მინდა მეთქი. ჯიბიდან ამოიღო ხურდები. 5 ლარი მასე სასწაული იყო. ისე უთხარი რა რაღაცნაირად. და მე დაიკარგა სხვათა შორის 3-4 დღე აღარ გამოჩნდა და იმაზე ვნერვიულობდი, რამე ხო არა აწუხებს მეთქი რაღაც თურმე ეზოში არ შემოდიოდა, იცით რატო არ შემოდიოდა? ფული რომ მქონდა მისაცემი იქნება არა აქო და არა, მე უთხარი არტურა, მოდი ფული მოგცე მეთქი, ქუჩაში დავიჭირე. დიდი ხანი არ მინახია, დიდი სიამოვნებით ჩავხუტებოდი, ოღონდ მართლა.
ქალაქი ცოცხალია, ვიდრე მასში არის ადგილი შერეკილებისთვის. ბათუმი ქალაქად რჩება. ბოცორიას და ბრინჯოს შერეკილთა თაობა ჯონსონას და არტურიკას თაობამ შეცვალა. დღეს ერთ-ერთი მათგანი არტურიკა წავიდა. გაგვაღიზიანებს ის სითბო და სინანული, რომელსაც ამ ძიმე ჟამიანობისას მისადმი ქალაქი გამოიჩენს. ის წავიდა და ბათუმის თავისი წილით ან გაიყო. ლაქმის საყვარელ საკურატორო ქუჩაზეა გადაღებული. ეს არის ფოტო, რომელსაც აქვეყნებს გიორგი მასალკინი და ჩვენი სტუმარია და ბატონი ვახტანგ ღლონტი, რომელიც პოეტი, ასევე ამ თემაზე სასაუბრით მოვიდა ჩვენთან. მე ახლა ვეძებ პოსტს. როგორც მივხვდით, ჩვენმა ყოველ იუმორით სავსემ და ყოველთვის მომღიმარმა არტურმა დაგხვდება და შემოდი წვიმავ, შემოდენე შენი ჰამქარით, სუფრა არ არის ჩემიან შენი, ის ყველასია, ვისაც უყვარს და ძველი გრძნობების პანაშვიძე, სადღე გრძელო სურს მიიტანოს ყვავილებივით. ტერიც რომ იყოს, თავის მტერი თუ კი არ ახარ, ნუ ეტყვი უარ სუფრაზე თუ მიგი პატიჟებს, ყველა ქალაქს ყავს საკუთარი გიჟიან ბრძენი, ჩვენ რაღა გვეთქმის, ჭკვიანი ჭკვიანს გვეძახის და სულელი გიჟებს. არტურიკა მომკვდარა, ასეთია ბატონი ვახტანგ ღლონტის პოსტი. მოკეთ, ქალაქი გლოვობს, ოღონდ სიყვარულით და სითბოთი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. დავიწყოთ თქვენი პირადი აღქმები არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, როგორ აღიქვით ამ ადამიანების არსებობა ზოგადად ამ ქალაქში. მეც მახსოვს ჩემი პიკსობის დროინდელი პერსონაჟები, მაგრამ თქვენ უფრო ხანგრძლივი ისტორია გაგვაქვს. კლასიკური ლიტერატურაში არის ცოტა შეხანებულებზე ესეც სიტყვები. თქვენაირ სიზმრებს ვერასოდეს ვერ ნახავს ბრძენი. ანუ რაღაც უპირატესობა აქვთ ამ ადამიანებს, რომელიც შემდეგ უკვე ქართულ პოეზიაში პოვა ასახვა, მე ვხედავ სიზმრებს არათქვენებულს. ყველაზე დიდმა ჩვენმა პოეტმა თქვა და იცით რა არის, ღმერთი როცა ერთ რაღაცაზე გეუბნება უარს, იქ გინაზღაურებს მეორეში. ჩვენ გვეჩვენება რომ რაღაცა დაგვაგდო, თუ თვალში დაგაკლებს, იქ ყურს გიფაქიზებს ორმაგად და თუ ყურში დაგაკლებს, იქ თვალი იმ ფუნქციას ითავს. როცა ინტელექტში დაგვაკლებს, როგორც წესი, გული არის ისეთი ცოცხალი. ძალიან კარგი გოგო ხარ აქამდე მედიოდი, იმიტომ რომ მიუღებელია ყველა ის აზრი, რომელიც გულს არ გაივლის და ჩვენ ცოტა მეტნაკლებად ვართ ადამიანები და დონკიხოტური ბუნების ხალხი და ვიცით, მე მყავდა კოლეგები რადასამალია, ძალიან ნიჭიერი ხალხი, მაგრამ სულ ამბობდი, თუ გინდა რაიმე სერიოზული შექმნა, ეს ზღვარზე იქნება სერიოზული. ცოტა სიგიჟის მომენტი უნდა ახდენს ყველაფერ ამას, მაგრამ საშინელება რომ ეს სიგიჟე მეტია ვიდრე ნიჭი. მე მყავდა ასეთი უნიჭიერესი ხალხი, აღესრულე, უსაინტერესო ეს ხალხი შეიძლება შოკამდე მისულიყავი და არტურიკა იყო შიგნიდან განათებული კაცი, ესე უხვად არიგებდა კომპლიმენტებს გოგონებთან და ქალაქის მის მიმართ იყო მზიანი ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ აგრესიული ხალხიც ვიცით, იცი, ჩემ დროშიც მე მახსოვს არაერთი სახელი შეგვიძლია გავიხსენოთ, მოყოლებული იმ დროიდან, რაზეც კი ელაპარაკობდა აგერ. მაგრამ ამ ადამიანიდან მოდიოდა სინათლე და იცი რა არის, მოდი შევხვდი ყველას, მაგრამ ჩვენ რა გვჭირთ ეგრეთ წოდებულ ნორმალურებს, რაღაც პატიმები რო გამოვტყუოთ ხან საზოგადოებას, ხან მთავრობას, რაღაც საერთო წერილებს ვაგზავნით ზოგს, რაღაცის წევრობა უნდა, ზოგს რაღაცის საპატიობა და მაინც არ ხდება ეს ისე რა, აღხმული საზოგადოებიდან, აი მოვიდა საღაციდან. არარსიდან, არარსებულიდან მოვიდა ადამიანი და წავიდა, მაგრამ გახდა მარილი ბათუმისა და კოლორ, რასაც ფერი ქვია და ამ ბიჭმა მოახერხა, იმიტომ რომ როცა არტურიკას ახსენებს, ვინმე ძალიან არაქალაქელი უნდა იყო და ეს არავის შეურაცხყოფა არ მინდა, ყველა რეგიონს მის ადგილს ჰყავს თავისი გამორჩეული ხალხი და იმან შეიძლება ვერ გაიგოს, იცი რატომ იყო არტურიკა და ღირს კი დროის დახვარჯა ამაზე. მე ეს განსხვავებით მქონდა, ვინ როგორ არის. განსაკუთრებით თუ ფეხით არგეულია ბათუმის ქუჩებში, ხშირად ძალიან რთულია გაიგო ვინ იყო არტურიკა ამის გარეშე. ხო, აი რაც უფრო სოციალური ადამიანი, მით უფრო კარგად ხვდება ქალაქის სულს და ხასიათს. თქვენ დღემდე ინარჩუნებთ ამ განწყობას. თქვენს Facebook-ზე ხშირად არის ხოლმე ფოტოები ბათუმის ხედებით, ისეთი განსაკუთრებული დეტალებით, რაც შეიძლება ვერ შეამჩნიო ყოველდღიურ ყოფაში. აი არტურიკა როგორ შემოვიდა თქვენს ცნობიერებაში, ძალიან საინტერესო. ნუ მე საერთოდ ძველ ბათუმში გავიზარდე, ასე ვთქვათ. და
ამიტომ უბნელები ვიყავით. ცხოვრობდა მე მგონი სხვაგან. Facebook-ზე ეს ფოტოები რო დავდევი ამ კომენტარით, რაღაც 8-ზე მეტი კომენტარი შემოვიდა, რა ძალიან იშვიათად ხდება აქედან ყველა დადებითი ხასიათის. თუმცა ზოგიერთი შეუშინებია კიდევაც შეიძლება, ხო? ვინც არ იცნობდა რიტორიკას, მაგრამ და რა გამახსენდეთ, აი ვახტანგის სიტყვები რო გავაგრძელოთ, ნორმა და არანორმალურობა ეს ხო პირობითი ცნებებია, საერთოდ. საერთოდ აი აქ რაც ახლა ხდება, ესეც არანორმალურობაა. თავისებურად ძალიან სერიოზული ორგანიზაცია, პოეტი, ფილოსოფიის მასწავლებელი მოიწვია ჩვენ რაღაც მოვწყდი ჩვენ საქმეს, მოვდივართ და საუბრობთ ვისზე, არტურიკაზე. ამას გაიგებს მარტო ბათუმელი, ისევ იმ გაგებით, რომ ბათუმელი არ არის, ბათუმელობა არ არის ადგილზე მითეჭო. პასპორტის მონაცემები, ხო, სულისკვეთებაზეა. ტოლსტოის შვილი მივიდა ჩეხოვთან და მიიტანა მოთხრობები. და ჩეხოვს აუკითხავს და ძალიან მოწონებია, კარგიაო, მაგრამ შენ ის გაკლეაო, რის გარეშე დიდი მწერალი ვერ გახდებიო, რა და მამა შენის ის გაკლეაო, რა და ნაკლეო. ანუ ცოტა სიკიჟე გაკლეაო, ესე. და მახსენდება კიდევ ამას ხშირად უყვები ჩემ სტუდენტებს, ერთ-ერთ ინტერვიუში დიდმა მაესტრომ ფედერიკო ფელინიმ ნახა რა ფილმი არ დაიდარდო, გენიალური ფილმი ჩემი აზრით. თქვა რომ კინოს სისხლი აქვს მხოლოდ ორერსო, იტალიელებს და ქართველებსო. ახლა ეს ჩემი თვალით წავიკითხე და ფელინიმ თქვა? ფელინიმ. ახლა წარმოიდგინე ახლა ფრანგული კინოა, ესპანური, ამერიკული, ინგლისური, ჩინური და რატო იტალიური და ქართული და მე მივხვდი 1 კვადრატულ მეტრზე ფირის გიჟების რაოდენობით არანორმალურობის იტალიური და ქართული ხელოვნება გავს ერთმანეთს. ქვევრი ხო პირანდელოს მიხედვით არის შექმნილი ფილმი. არც რეკორდი არ არის ქართული ჩეხის ამბავია და ამიტომ იმდენი არანორმალურია ჩვენთან, მაგრამ იმდენი სითბოა ამ ლიტერატურაში მათგან და იმდენი სიბრძნე, რომ ფელინიმ ეს დაინახა, იმიტომ ფელინისთან ყველა პრაქტიკულად არცეთი ნორმალური გმირი არ არის, ხო, დაწყებული ამ არკორდიდან დაწყებული ყველა. რატომ? იმიტომ რომ რეალური სამყარო ალბათ ეს არის სტერილური. სხვავი არ არის, მე ჩვენთან ამას დაემატა ეზოპეს ენა კიდე. ანუ გახსოვთ ილფრიდა პეტროვის გმირები 12 გამში, პერსონაჟები 20-იან წლებში, როდესაც ცენზურაში მოვიდა, იმალებოდნენ საგიჟეებში. და იქ თამამად შეგეძლო გეგინებინა ბოლშევიკებისთვის, ლენინისტვის, მარქსისტვის, ერთადერთი ადგილი ნორმალური ადამიანისთვის არანორმალურობის ჟამს არის საგიჟეთი. ვიღაცამ Google-ის გუდეს გადაუფრინა. საოცარი მაგალითი. ფანტასტიკური. ცოტა შორს წავედით ახლა არტურიკას. შორს წავედით არტურიკას რა და აი ესეთ ადამიანებს რა გავლენა აქვს ჩვენზე ამ ქალაქის მოქალაქეებს, ხო? აი დიდ ქალაქებში უფრო სტერილურია გარემო და ესეთ ადამიანებს იშვიათად შეხვდები და მაინც უფრო მეტი ნეგატივია და ჩვენთან უფრო სიცოცხლე. ჯონსონა. ხა. არტურიკა და ის თეთრებში ჩაცმული პიროვნება, ამის მკითხე. გიორგი. დიდი ხანი არჩანდი და მეც ველაპარაკებოდი. კი. და ყველაფერი კარგად იქნებაო. ხო, არჩანს ხოთა შორის ეგ კაცი. არჩანს ხო, ეთქობა ისე. ციო ალბათ ამიტომ. ველაპარაკება. ისი არჩანებამდე დაპირდა ყველაფერი კარგად იქნებაო და ეთქობა რაღაც კარგად ვერ ჩამოიტანა ამბავი და სამივე რუსულენოვანია. ესეც სიმბოლურია ხო? სამივე რუსულენოვანია? არტურიკაც რუსულენოვანია? არა, არტურიკა სომეხი იყო. ის ეთქობა რუსია. ჯონსონი საერთოდ ნახეთ რა საინტერესოა. ის საერთოდ ბრიტანელია წარმოშობით, ხო? მათ შორის სამივე რუსული. ანუ რამეზე მეტყელებს ეს? ჯონსონასთან დაკავშირებით ჩვენი კოლეგა სანდრო ბერიძე ძალიან კარგად წერდა და ყვებოდა ამას წინებზე, რომ ბიჭობაშიო თამბაქოს ქარხანაში მუშაობდი თუ ფაბრიკა, არ ვიცი როგორ ეძახდნენ და ჯონსონა მუშაობდა ჩემთან, ეს ხო უგანათლებულესი კაცია, უგანათლებულესი ბიჭი. და მსოფლიო ლიტერატურა ხელის გულზე ედო და ჩვენ ხშირად საუბრობდით. და ძალიან საინტერესოა ამ კუთხით. ეტყობა მისი ეს აკვიატებები, ახირებები, ეს განსაკუთრებული ჩაცმულობა, ხან ნაპოლეონის ქუდები და ხან ბრიტანული რაღაცები, აქსესუარები, ხაერიდან არ მოდის. ეს შიგნით ქონდა და რომელიც მე გარეთ გამოვიდა, იმიტომ რომ
ჩვენ ხუმრობთ ხოლმე რომ ბათუმელი ბალენსია გავამბობთ რომ არ ღვეს ყველა სტერეოტიპს აბსოლუტურად რაც შეიძლება იყოს ჩაცმულობაში მაგრამ საოცრად არ ღვევა ზუსტად მნიშვნელოვანი ასპექტია ძალიან გეცოდინება რომ იქ უკვე არ არის არტური აი ხო რაღაც კი ისიც არის და ნაკლებობა ნამდვილად კი აი თერობრანეთ რომ დიდი ხანი არ ჩანსოს ის ადამიანიო ხო აი ყოველთვის გავიკეთებ ხოლმე იქ სადაც იზის ხო იმიტომ რომ ნუ რაღაც ზოგს არ უყვარს ბათაშორის ეს ტიპი მაგრამ რაღაც ძალიან მე მგონი დაწერება და გაგიმებული ადამიანი არ არის იგია ყოველთვის ღიმილის შვილი კეველო მეტია და ხანდახან აი ამ ღიმილებით სრემლების გადაფარვას წადია და რაღაცა დაუშვა უფალმა ვიღაცასთან და ვიღაცასთან არ დაუშვა და თავის შესაძლებელსაც მისტერის ვინ სტირის თავის წირვას მისტერის სხვას ვინაც სტირის ის თავის თავსაც დასტერის და რაღაც ნათესაობა დიდი არის გესმის და სინაკრულის მომენტი რაც თქვა შეიძლება იყო ამ ადამიანში და ამ ადამიანებში ჩვენ დაწყებული 22 ვარლამით რომელიც მოსიარულე ეკლესია იყო თავის დროზე ამაზე საოცარი რაღაცების მაყოლა შეიძლება კიდე სალკე გადაცემა ექიმი რომელიც ცხოვრობდა აქ ამ უბანში ხო არის ეს ცნობილი ამბავი თუ სწორად მახსოვს პრივეტის ეზოში ცხოვრობდა ერთ-ერთი ექიმი არ მახსოვს სახელი ზუსტად ან მომისმენია ისტორია მასე გეცოდინებათ არა ის კიდე ის რაღაც არა ის სხვა ისტორია ბოცორია ეს კიდე სხვა თემა ჩვენ ბავშვობაში გვაშინებდნენ ბოცორიათი აბსოლუტურად პერიოდში ბრინჯო რომელსაც მე მშობლების გამახსოვს რომ თუ დაგეწია წრეებში გადაგამტრებს და ასე შემეშინებ ფრაგმენტი კლასიდან კლასში ბრინჯოც გადადის მე კი ერთ მერგზე ისე დავბერდი ჯერ არ მინახავს ბანა შატბერდი რიო პარიზი და ნეაპოლი და არის და ერთი ხელმოწარო თქვათ იქ არის პარნასი მყავს დახატული და ნუ აბრალებენ ერთმანეთს კოლეგები და იქ ბრინჯოს ზუსტად დამჭირდა რატომღაც და კლასიდან კლასში ბრინჯო რა გააკეთა 25-ში ბრინჯო ჩაიცვა ქალის კაბა და ის იყო ეგრეთ წოდებული გარდაქმნის პიროდი პერესტროიკა და ის რაც ვახო მაშინ უკვე დისიდენტობდა და ჩვენ ერთმანეთს ყურში რაღაცას ვეუბნებოდით რომ არ დაუჯეროთ ეს ყველაფერი ბლეფი არ შეიძლება ერთპარტიული დიქტატურა ისევ იყოს ნუ გაკეთილშობილებული მაგრამ ჩართავდი ტელევიზორს ლექცია ლოზუნგი ყველაფერი პერესტროიკა ბრინჯომ ჩაიცვა კაბა განაცხადა რომ გარდაიქმნა და ამ ტერმინს დედა უტირა აი წარმოიდგინე ჩართავდი ტელევიზორს ვიღაც გადმოდიოდა ჭკვიანი გასცემდებოდა ბრინჯო და უკვე არავითარი პატივისცემა ამ ტერმინისადმი არ ქონდა აი რა შეუძლია ერთად და ათეიზმის ხანაში ვარლამი ბოცორია რომ მოდიო კაფედებს დავირა მე მეგონა მარტო ჩემი იყო და ჩემი ეზოში ახლა ყველა ეზოში დადიოდა ჩვენი დედები ბებიები საჭმელს გამოუტა დააპურა იყო უთბილესი ადამიანი რომ გავაბრაზდებით გვაშინეთ ბოცორია მოვა წაგიყვას მაგრამ მე ვერ თავსდებოდა ეგ საშიშროება და ის ითქო რასაც ეს კაცი გამოხატავდა და ის ფაქტურად მოსიარულე ფეხადებული ტაზარი იყო ჩვენთვის იმ ბოცორია დაიკრძალა კიდევ მგონი გადასვენდა ხო ეკლესიაში კი აი რო შეტიხარ სადაც ხელმარჯვნივ 2 მეტრში დასაფლავებული რა შეიძლება გავაკეთოთ ამ ადამიანებისთვის ნუ ჯანსონა ხშირად ითხოვს ხოლმე ფულს 1 ლარი 2 ლარი იცით მე რა უთხარი ახლა ჩემს არც 25 წლის წინ უთხარი ჩემს მეგობრს ამახსოვს ლაზარეს ველაპარაკებოდი ზაქარეძეს თუ სხვას ვეუბნებოდი რომ აი მეთქი სანამ ესენი სოცხლებია მეთქი იყო კიდე კაბლუკას ეძახდნენ ერთ საკნატონას ეძახდნენ იყვნენ ერთ დოჟნიკას ეძახდნენ რომ წვიმას რა უხსენებდი ის აგრესიული ხდებოდა ძალიან და მეთქი უკვე შემოსული იყო ეს რა ქვიან ვიდეო სატარებელი და ესენი ყველა უნდა აღინუსხოს მეთქი რა და საოცარი კალეიდოსკოპი იქნებოდა ყველა უნდა გადაიღონ მეთქი აი როგორ ჩვენ ნახეთ ახლა ეს და ეს ჯერ კიდევ მაშინ ვამბობდი მაგრამ რატომღაც არ შედგა ეს არ გამოვიდა არაერთს უთხარი მე თვითონ ეგ არ შემეძლო გამეკეთებინა და იმიტომ რა არის რაღაც სპეციალისტ აი ეს ფრაგმენტი ჩავწერეთ საახალწლოდ გავაკეთეთ ანუ ვინაიდან პანდემია იყო და ქველმოქმედება ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ესეთი ლოკალური ქველმოქმედება იხსენებენ არტურიკას როგორც ქველმოქმედს ოდესღაც რომელმაც ხო ერთი ქალი ყვება რომ ისაო ხან რა მოქონდაო ჩემთვის ხან რაო ანუ მას არ ქონდაო მაგრამ შოულობდაო ჩემთვისო როცა ხვდებოდა რომ ძალიან მიჭირდა
ქალაქელობა და არანორმალურობა კავშირში იცით? ქალაქი ჩვენ ვართ, ისინი არიან ნორმალურები და ჩვენ ვართ არანორმალურები. და იტანდეს განსხვავებულობას. აი, აქ მინდა გითხოთ, რომ აი ჩვენს ნორმალურებს ეგრეთ წოდებულებს რატო გვაქვს ხშირად აგრესია? ან ცოტა ისეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება ესეთ ადამიანებთან და აი გიჟებთან, რომლებიც სტერეოტიპებს არღვევენ, ხო? ეს ადამიანები ირიბად თუ პირდაპირ რაღაც სტერეოტიპს არღვევენ და ჩვენ შემოგვსით ამას ვერ ხვდებით ეგრევე. და რატო ხდება ჩვენი მიუღებლობა, ან ჩვენ რატო მე ვერ ვიტყვი იგივეს ამას ბათუმზე, მაგრამ ბათუმს ეს არ ახასიათებს ნამდვილად. არა, გარკვეული გაღიზიანება შეიძლება გამოიწვიოს, თუნდაც თქვენმა დღევანდელმა გადაცემამ. რა დროის არტურიკა, აგერ პანდემია გვებძვის, პოლიტიკოსები ვერ დახვდებიან და ასე შემდეგ. ისმის, მაგრამ აი ვახორო დავინახე, ვახტანგი რო დავინახე მოსული, ხო? აი გაგეცება და ძალით ვარ მოყვანილი. არა, მაგრამ სხვას დავურეკე, შეხვედრა მაგრამ და იმან თქვა, მილაპარაკო ქალაქელ ტიპაჟზე, ქალაქელი ტიპაჟი, ანუ ქალაქელს არ გააღიზიანებს ის, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქალაქი თუ არ არის პოლიფონიური, თუ ის არ იტანს ექსცენტრიულ ტიპებსაც, განსხვავებულ ტიპებს, ჩვენ მათ ყველას ვიცნობთ, ხო? ყველა სხვადასხვა დოზით განსხვავდება, მაგრამ და ვიცი, ახალგაზრდობას ვიხსენებ, ჩვენ ვიცოდით დაწყებული ვინ რა სექსუალური ორიენტაციის იყო, ვინ რა რელიგიური ორიენტაციის იყო, ქალაქი ყველას არავინ არ ერჩოდა, ქალაქი იტანს ამას, მაგრამ თუ ქალაქი გადგდა წელში, აი მაშინ უკვე სხვა შეუცვლელი პროცესები დაიწყება, ამის სასიშლებაც არის. აი ვახომ უპასუხო. ამის ახლა შენ წერან კარგად რომ აი ბრინჯოს პერესტროიკა ანტირეკლამა იყო მთელი რაც გორბაჩოვიდან დაიწყო და მთელი საბჭოთა კავშირში რაც ნუ ამას კიდევაც მოინელა ამანას ფაქტიურად ამ დონეზე არ უნდათ რა თქმა უნდა მაშინ საბჭოელებს მაგრამ მე ისე განვითარდა მოვლენები რომ და ეს იყო ყველაზე დიდი ანტირეკლამა და გიავს სწორად ხო ყველაზე მთავარი ის ხანდახან იმიტომ კი არ კეტავდნენ დისიდენტები ხშირად ხდებოდნენ საგიჟეებში პირიქით გონიერებიც იყვნენ ექიმთა შორის და ფაქტობრივად ამათი გადარჩენის ერთ-ერთი გზა იყო სწორედ იქ და ერთ უკიდურესობას მოყვა მეორე ახლა ჩვენ ბოდიშუხტი ყველას და გონია რომ საქართველოს არის ერთი დიდი საგიჟე მაგრამ კედლების garaშე შემოღობილში არა ვართ უბრალოდ და ყველაფრის უფლება, ყველაფერზე ლაპარაკოს, ნებისმიერ შეუძლია ნებისმიერი შეურაცხყოფს და ეს უკვე არანაირ კატეგორიაში არ თავსდება და რაც შეეხება გაღიზიანების მომენტს წერან თქვი, ვიღაცა შეიძლება გაღიზიანდეს კიდევაც, მაგრამ მეწილად აი ესეთი კეთილშობილი ხალხი როგორც არტური გაიყო, მაინც ხო ხედავ რა ხელა სინანული დატო, რა ხელა გამოხმაურება რა ხდება იცი ჩვენ ერთმანეთს ვამოწმებ ჩვენ ერთმანეთის სარკეები ვართ სულ ყველა და ხანდახან ყველა სარკე შეიძლება ლამაზები არ ვჩანდეს შეიძლება აი წერანას თქვი რომ რაღაცას ისეს ახსენებდეს თავისას და საკუთარ თავში გაურბის და ამიტომ და სანამ თვითონ არ საკუთარ შენ არ დაგემართებ ერთი სიტყვით რუსული გამოდგა მაია ხატას კრაი ანუ ჩემი პრობლემა არ არის მაგრამ შესაძ მოგიახლოვდება ეს პრობლემა შეიძლება დაგავთხოვს ამაზე ქალაქის წელში გატეხვა რა არის რაზეც ეხლა მაგია გახსოვს ერთი გენიალური ფილმი ის მიუნხაუზენი ფილმი თავდება კომუნისტების დროსაც საბჭოთა დროსაც გადაღებული ფილმი თავდება ფრაზით მიუნხაუზენი გაიღიმეთ ბატონებო ძალიან სერიოზული სახეები არ არის ჭკუის ნიშანი მანდამაინც ხო ძალიან სერიოზულ ეპოქაში ვცხოვრობდით მაშინ და დღესაც ძალიან სერიოზულ ეპოქაში ვცხოვრობ როცა უყურებ ჩვენ თუნდაც პოლიტიკოსების გამოსვლაზე თუნდაც რა ვიცი სამდელობის გამოსვლაზე თუნდაც ყველა ძალიან სერიოზული გამომეტყველებითაა გესმის მე მესმის რომ ძალიან სერიოზულ დროს ვცხოვრობთ მაგრამ უნდა გავიღიმოთ შევძლოთ ეს შეიძლება აი ამ საკითხი იყოს, მაგრამ უნდა გავიღიმოთ და არტურიკა აი ამას ახერხებდა. ის თვითონ იღიმოდა სულ და თავისი რაღაცა ხუმრობებით, ფრაზებით, ხან ხმრობას დავასწავდა ვიღაცას, ხან კაბას იყიდია, ხან 20-ს თხოვდა. ჯონსონამ გაზარდა ისა. თამასა და ეს 20-ს არაცდენილა ისა. არტურა 20-ს ითხოვდა მხოლოდ და დღეს შეხვდა ერთ-ერთი თქვენი კოლეგა ჟურნალისტი დიდი ისევ არტურიკასთან ჩამოვარდით საუბარი და ავტობუსშიო
პალტოზე მითხრა ცოტა დასწრული გაქო ელექტროავტობუსში შეხდნენ ერთმანეთს და გავიწმინდი რომ მე 21 მთხოვაო მივეცი და მე ცოტა ახველებდა და მივეცი ის რაღაც შალფეის რაღაც ტაბლეტი მქონდა და ხედავ 21 გამომიწოდა უკან ხო აი პატარა ისტორია რომელიც ერთი დიდით პოინტი ასეთი ისტორიები დაგროვდა უამრავი აი ის თუ ნახავთ თქვენ თუ გესხებათ მე ეს 900 კომენტარი რო ნახოთ, აქედან 50-100 კონკრეტულ ისტორიას ეხება. როგორ გააცილა არტური კაბეს, რაღაც მაღაზიაში როგორ მუშაობდა სხვათა შორის, ნუ რაღაც მიქონდა წყალი, ან ნაგავს გადაყრიდა. ყველამ რაღაც ისტორია გაიხსენა. მე იმეძის ქუჩაზე მხდებოდა ხოლმე ესე მოსახვევში და ხანდიჯერ შემკრთავარ, ისე მოულოდნელად შემფეთებია, რაღაცა მოუთხოვია და მიცდია რომ თავი დამეძვრინა გულწრფელად. ეს ქალაქი უკვე ვერ გაიღიმებს მსგავს ადამიანებს გავს ფენომენებზე აი ამაშაპლი მე რომ ქალაქი უკვე გატყდა წელში და ზედმეტად სერიოზული და არაქალაქური გახდა. ქალაქი გატყდა მაშინ სტერილური. ხო, როდესაც ახალი ჩვენთვის მეუღებელი გაუგებარება, აი მე მქონდა მაგალითად ვიღაცისთვის პასუხი უნდა გამეცა და არ უპასუხე ერთჯერ და არ უპასუხე მეორეჯერ და ის ჯიუტად რაღაც პასუხს თქოს და როგორ ადროში გიჭირს? დიახ, ძალიან. ხო და ბოლოს უთხარი შვილობეთკი ბათუმი ასე არის მეთქი ვიღაცის შვილია, ვიღაცის შვილიშვილი ჩვენ სულ კითხულობდი და შენ ბაბუა შენ მაგრო იცოდეს ახლა შენ რომ ასე მეკამათები სამფლოში გადაბრუნდება მეთქი და ნუ მე გაუკითხია იმას და ძალიან შერცხვენილა და ეს მომენტია ერთი ამ ოჯახის ნაწილი იყო ის არტურიკაც ხათა შორის ჩვენი ნაწილი იყო და ყოველგვარი თეატრალობის გარეშე ბათუმის ქუჩები ვინც მოესწრო მას და სხვას თუ ახავს ნახავს გავს იქ არტურიკა უეჭველი გაგვახსენდება და ყოველთვის ყავს ქალაქს და ეყოლება თითოეულ ესეთი ადამიანები და არანაკლები ნიშნულობის ვიდრე ვთქვათ ის ჭკუას საკითხავი კაცები რო ყავს სიტყვაზე იმაზე ნაკლები არაფრით არ არის ვიდრე დავასრულებთ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა მაგრამ აუცილებლად გვინდოდა აგვენიშნა აი ზუსტად ამ სერიოზულობაზე რომელიც გახდა მეინსტრიმული ამ ბოლო დროს და პრინციპში კაცობრიობის ბოლო დროს როდესაც განსაკუთრებით საჯარო სამსახურში ხარ რომ უნდა იყო ჰალსტუხიანი და სერიოზული ამას არ გარეშე რა თქმა უნდა მithumetes საყურის და ასე შემდეგ და ამას არღვევს ერთი ჩვენი კოლორიტი სტუმარი საყვარელი რომელიც ეხლა ძალიან საინტერესო უცნაურ მდგომარეობაში აღმოჩნდა ბულვარის დირექტორზე ვამბობ რომელიც გაათავისუფლეს ბევრი კითხვის ნიშნები გაჩნდა განსაკუთრებით მას შემდეგ რაც მან გააკეთა განცხადება საკრებულოში პლაჟის ხო გრძელვადიანი იჯარით გადაცემასთან დაკავშირებით და 2 წლის წინანდელი დაასკვნა მოიყვანეს მისი გათავისუფლების მიზეზად ჩვენ სოლიდარობა გვინდა გამოვუცხადოთ ირაკლის და იმედი გვაქვს რომ სიმართლე დადგინდება კი ბატონო უნდა დადგინდეს სხვა გზა არა და ასევე დავასრულოთ ეს თემაც რომ ესეთი ადამიანები ჭირდება ქალაქს და უნდა მადლობა რომ ზეთოდ მიუძღვენით არტურიკას ეს გადაცემა იმიტომ რომ მე ძალიან გამიხარდა რომ ამისათვის მოიძებნა დრო და ტელესივციას ესეთ ვინც ლაპარაკობს სხვაზე ეს პირველ რიგში თავის თავზე ლაპარაკობს და პრინციპში მან აირეკლა ჩვენი სულები და ეს არც ისე ურიგო ხალხი ყოფილვართ მე მგონი რომ ეს გახსოვს და ეს ღირდა ამისთვის მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ მადლობა. დღევანდელი დღე ამით მოიწურა ჩვენ ყოველ დაგიბრუნდებით პირველ საათზე.